იყო და არა იყო რა შენზე და ჩემზე უკეთეს ვინ იქნებოდა ვაი ქარებს რამე თუ ფრთად ყოფნიდი ვაი მინდროებს გაბერწებულთ ვაი ჭოტებს ღამე იდგა ღამე ბრმათა დღეზე ბნელი და შენ გეძებდნენ რამე თუ დეკემბრის შუაცის დარბაზონის ფილაქანზე ფეხი დაკიცდა ზეო წამწამი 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 წამწამზე მომადე ახლა ჩვენ შორის ბეწვის ხიდია ჭრეტი უნებლიე მკვლელივით დამრთხალი სხვიდა როგორ ამოვიდა შენი ცვილისფერი სული მთვარე და წამოვედი მივდიოდი თავახერელი და დავინახე როგორ დაფრთხა ვარსკვლავთა მტვერი მთვარის უდაბნოს პეშუ ქვიშა ჩამოეშალა და წამოვედი მივდიოდი თავახერელი და გზა საყვარლის წამწამებზე გრძელი მეგონა მე იქ მივედი სადაც მიწა ჩრდილის კიდეა სადაც მინდორი აღარ არის უკვე ტრიალი და ახლა ყველა სახჩობელა ყელზე მკიდია და გასაღების ასხმასავით მივაჩხრიალებ რომელი მათგან მოერგება ზეცის კლიტეებს როცა კლიტეთაც მოეკიდათ ჟანგი ჭაღარად თუ ჯოჯოხეთშიც ვერ მიხილოქ თხო მომიტევე ჩემოლოცვებმა მე კი არა ღმერთი დაღალ მე ყველა ღმერთის მეშინია ახან ღმერთები, როცა ვეძებ ზუსტად მაშინ მიდიან ჩემგან და არასოდეს არ ტოვებენ თავის ნაკვალევს. ღმერთს ვერ მიაგნებ. მირჩემია მიწაზე დავრჩე და ხერხემლის თეთრ რელსებზე ყრუ გაოცებად მომიმრავლდნენ წლების ანტიმატარებლები და ბავშვობიდან სიბერემდე წინ და უკან დაქონდეცევდა. მართლა ვერ დებით. წუხელ შენ სხეულს მარტის თოვლის უნი წამოწდა და ცრუ მეძავის ნაჩუქარი ლარნაკივით გამიტყდა ძილი. დიდხანს დარდობდი და ღრუს სიზმებს ვიშრობდი ტანზე. და შუაღამისას გაგეპარე და გზაზე მივხვდი რომ ყველა ღმერთის მეშინია. რახან ღმერთები? როცა ვეძახი სწორედ მაშინ მიდიან ჩემგან. ღმერთები არსა დარტოვებენ თავის ნაკვალევს თუნდაც გზად თოვლი და უდროოდ მოსული დახვდე. ხოს ნიშნავს ახლა მძინავს და სიზმრებს ვერ ხედავ ისე თოვს აქა შენი მოსვლა. ქატო აქა. ჩვენ ბოლოდან ვითვლით ნაბიჯებს. და სადღაც იქით სათავესთან ვიტყვით რომ იყო და არა. სევდა რომლის გამო ანთხიეს ცრემლი და არა ხინი. სადაც მეტი ღვინო ანთხიეს. Ha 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 ha